ყველაზე დიდი ილუზია, რომელმაც შესაძლებლობები წაგართვა, არის ფრაზა: ახლა ამის დრო არ მაქვს. სინამდვილეში, დრო ყველას თანაბრად გვაქვს. განსხვავება მხოლოდ ერთია: ვინ როგორ იყენებს მას. სანამ შენ სქროლავ, სხვა ახალ უნარს ავითარებს. სანამ შენ ფიქრობ, სხვა საქმეს აკეთებს. სანამ შენ ყოყმანობ, სხვა გადაწყვეტილებას იღებს. სანამ შენ იდეალურ მომენტს ელოდები, სხვა შეცდომებს უშვებს და მისგან სწავლობს. ასეთი ადამიანი ყოველთვის აღწევს წარმატებას. როცა სხვის წარმატებას ვხედავთ, აი როგორია ჩვენი რეაქცია. მას უბრალოდ გაუმართლა. რეალურად აქ გამართლება არაფერ შუაშია. მან უბრალოდ ლოდინს მოქმედება ამჯობინა და სწორედ ეს მოქმედებაა ის, რაც დასახული მიზნების მიღწევაში გეხმარება. კომენტარებში გამიზიარეთ თქვენი აზრით, რა არის ის მთავარი მიზეზი, რაც მოქმედების დაწყებაში გვიშლის ხელს.